გვქონდა ჩამოტანილი. ეს დანა, რატო გვირს ეხლა ეს 250-მდე ზუსტად არ ვიცით, ვნახოთ დაახლოებით მაგის ფარგლებში და ეს 1300 მაგას ეხლავე მოგახსენებთ. ეს უკვე კასტამი ვერსია არ არის სერიული, სულ დამზადებულია 120 ცალი ლიმიტირებულია, ფოლადი გვაქვს ZDP Sanmei, რომლის სიმტკიცეც როკველის 65-67-მდეა ნაწრთობი, ტარის მასალა ეს ულამაზესი კარბონი, ცირკონიუმი, მეორე მხარეს ტიტანი და ასევე ცირკონიუმის საკიდი, საკურა ბლეიდი და ნემოტოს ერთობლივი ნაკეთობა და ამ დანას კიდე მოყვებოდა როგორც ტიტანისავე კარამბიტად კეთდება. აქ ხელით შევსებული საბუთები, ყველაფერი, ეწერია ის რომ ლიმიტედია. მოკლედ, გარდა იმისა, რომ ესეთი სადა, კლასიკური და დახვეწილი დანა, შეგვიძლია ეს დანა გადავაკეთოთ ტაქტიკურ დანად, შევცვალოთ აი ეს ბექსპეისერი და უკვე სულ სხვა ამბავია და ხასიათს იცვლის ეგრევე და ესეც ხომ კარგია, გასართობიც არის და ფუნქციურადაც რაღა თქმა უნდა ძალიან ეცვლება მოკლედ ფუნქცია და ესე ძალიან კარგი პლუსია ამ დანის რა.